მიეცით ბავშვებს წამალი, მიეცით ბავშვებს წამალი, ეს არის მთავარი სიტყვები, რომელიც დღეს ყველა პოლიტიკოსს უნდა ახსოვდეს, იმიტომ რომ მთავარი ამოცანა აი ამ კონკრეტულ მომენტში არის თუ შენი დაავადებული ბავშვების სიცოცხლის განხანძლივება და მათი ნორმალური ცხოვრების გაგრძელება და ამისთვის საჭიროა, რომ მხდალმა მთავრობამ ერთხელ მაინც გამოიჩინოს საღი აზრი და ეს გააკეთოს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე აქამდეც ვახსენე წინა დღეებში, ეს არის პირველ რიგში რის დემონსტრირებასაც ახდენს ეს გადაადგილებები, ეს არის ის, რომ როცა ძალოვან სტრუქტურებში ასეთი სიხშირით ატრიალებ რაღაცა ერთ და ორკაციან საცოდავ კარუსელებს, ეს პირველ რიგში მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან არასტაბილური გარემოა ქართულ ოცნებაში. ძალიან არასტაბილურ მდგომარეობაშია თავად ბიძინა ივანიშვილი. ის ვერ დგას მყარად ორი ფეხით დღეს მიწაზე, თორე სხვა შემთხვევაში იმ დიქტატორულ ავტოკრატიულ მოდელში, რომელიც ის არის, მას მყარად ჭირდება სტაბილურობა ძალოვან სტრუქტურებში და ამას ვერ აღწევს, ხო, ფაქტია. ამ მიზანს მან გომელაურის შემდეგ ვერ მიაღწია. შინაგან საქმეთა სამინისტროში ლილვაშვილი საერთოდ დაიჭირა, შემდეგ მისი შემდგომი კაცი იქ რაღაცა ბორტგამცილებლები რო იყო, რა კრიმინალური ბორტგამცილებლად რო ჩამოყალიბდა, ის სადღაც გადაალაბორანტა და ეხა მდინარაძესაც რაღაცა მოგონილი პოსტი მიცა, რომელიც კონსტიტუციის პრინციპებს ეწინააღმდეგება, ხო, რაღაც სახელმწიფო მინისტრი, რომელიც კურირებს იმას, რა ქვია, ძალოვან სტრუქტურებს კურირებს თუ კურიერია, ვერ გავიგეთ. ერთის მხრივ ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არასტაბილური გარემო, პოლიტიკური არასტაბილურობა ივანიშვილის თავს, მისი ძალიან არაჯანსაღი მდგომარეობა, რომელიც ამ საკადრო პოლიტიკაში ძალიან ნათლად ჩანს. მეორეს მხრივ ეს არის საკადრო დეფიციტი. რა ვაიმ პარტიას რა უთხარი მე, რომ მდინარაძე ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სპიკერია, მაგრამ პრობლემა აქვთ ხო? გადახედეთ ვინ არიან, ვინ იცავენ ქართული ოცნების პირველ ხაზს. გადახედეთ იმ რაღაცა უბადრუკ მცდელობას პროპაგანდისტული არხების, რომ დებატებს დამსგავსებოდა ეს ყველაფერი მინისტრები და მინისტრის მოადგილეები მოყავთ და იმ მინისტრის მოადგილეების და მინისტრების 80% ბლუყუნებს პირდაპირ ეთერში თან, ვერ მეტყველებს, აზრს ვერ გადმოცემს. არაფერს არ ვამბობ მათ დეპუტატებზე, რომლებსაც მართლა სერიოზული პრობლემა აქვთ საშუალო განათლების, არა თუ რაიმე სხვის, საშუალო განათლების სერიოზული პრობლემა აქვთ. ასე არის, როდესაც მონებით გადაწყვეტ, რომ შემოიკრიბო თავი. ივანიშვილის გარშემო დღეს საზოგადოებრივ ნალექი დარჩა, მეტი არაფერი, ამ ქვეყნის საზოგადოებრივ ნალექი. აი ყველა ეპოქაში სიბინძურის მაკეთებელი ხალხი და ამას ემატება რაღაცა ახალი თაობის გამოყვანილი ეს ქართული ოცნების ესენი მოლაპარაკე პირები, რომლებსაც უბრალოდ ინტელექტი არაფერს არ უმაგრებს და არიან ამ მდგომარეობაში. შესაბამისად მდინარაძე არის მათ შორის საჯარო კადრების დეფიციტის შედეგი, რომ გადმოიყვანეს აქეთ. აი ეს ამ ორი ამბის კომბინაციაა და რუსების გამოთქმისა არ იყოს, კარგი ცხოვრებისგან ამას ნამდვილად არ აკეთებს ივანიშვილი. თორე მდინარაძე რომ გადმოიყვანეს, სტაბილურად ქონდეს მოსმენების სისტემა, პოლიციური სისტემა, მოძალადეს სისტემა, იმიტომ რომ ამაზე ის დგას და როცა აქ სტაბილურობას ვერ აღწევს, ეს მეტყველებს კრიზისს. კი ბატონო, მდინარაძე რომ გადმოიყვანეს აქეთო ამბობთ თასო და ეს აქეთ ჯერჯერობით ბუნდოვანია ყველასთვის, არარსებული სამინისტრო ჩააბარეს რეალურად მამუკა მდინარაძეს. ხო, მაგრამ საჯარო პოლიტიკაში გამოწიეს, ანუ. კი, ანუ უფრო გააქტიურდება, როგორც ესე ვთქვათ, სპიკერი ქართული ოცნების ეს იქნება მისი ფუნქცია მოვალეობა, ასე ფიქრობთ? ნუ ხო, ეხ გამოჩნდა გუშინდელი საღამოდან გამოჩნდა, რომ ეხა წინა ხაზზე წამოიყვანეს, მართალია ცოტა რაღაცა გაუგებარი ჯერჯერობით ჩემთვის ამოუცნობი მესიჯებით და აზრის წყობის პრობლემა ქონდა, ალბათ დიდი ხანია ჩამოშორდა საჯარო ცხოვრებას და აზრს ვეღარ ალაგებს საჯაროდ, მაგრამ ფაქტია რომ აქ ამ ფლანგზე წამოწიეს, თორე ეხა ვინმე თუ სერიოზულად აღიქვავს იმას, რომ დაქვეითება ცალსახად არის. ამასაც დავ ეს მათ სისტემაში, მათ მილიციურ მენტალიტეტში, განსაკუთრებით რაღაცა ოპერმუშეკი მდინარაძე და სხვების მილიციურ მენტალიტეტში დაქვეითებაა, როდესაც ხო სუსის უფროსს გადაიყვანენ რაღაც კურიერ მინისტრად უპოთველოდ, რა თქმა უნდა ეს დაქვეითება არის. მაგრამ ამავდროულად ეს არის მისი ისევ საჯარო პლანზე გადმოწევა და საჯარო ხაზზე გადმოწევა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა ტირი მოგინდება, როცა შეხედავ საჯარო ხაზს. თაზო, როგორ ფიქრობთ, ამ საკადრო დეფიციტის დამსახურება არის ის, რომ ვხედავთ მათ შორის ივანიშვილის ოჯახის წევრების გააქტიურებას, ამ შემთხვევაში ვგულისხმობ ცოტნე ივანიშვილის გამოჩენას, რაღაცა პოლიტიკურად მის გააქტიურებას, თუნდაც განცხადებების დონეზე. ესეც ჩემთვის დიდი კრიზისის ნაწილია. ივანიშვილი. ზოგადად თავად არის ინტროვერტი კაცი და აქამდე ხო, ახლა ჩვენ ვიცით ხო, ამ 14-15 წლის მანძილზე პოლიტიკურ სივრცეში, საჯარო სივრცეში ძალიან ნათლად ვხედავთ მის დამოკიდებულებას ოჯახთან და ეხლა ოჯახის წევრების გამოჩენა და ეხლა შვილის წინა პლანზე გამოწევა, ის არ არის მარტივი პოლიტიკური გადაწყვეტილება, ნამდვილად არ არის არავისთვის. მე ეხლა არ ვაპირებ ნამდვილად ეხლა რაღაც ცოტნე ივანიშვილი ვაკრიტიკო, ის არ არის დღეს საჯარო პირი, ჩემთვის ერთი განცხადებით არ ხდება ესეთი ამბავი, ის არ არის საჯარო პირი, ამიტომ ეხლა მისი კრიტიკისგან თავს შევიკავებ, მაგრამ ის რომ ეს არის ხო არ ვთვლი ამას ეთიკურად, მაგრამ თუ ამ განაცხადს ბოლომდე გააკეთებ, შემდეგ იქნება ნაწილი აი ამ ქართული ოცნების სისტემის. კრიზისის ამბავი არის. კრიზისი და რაც თქვენ ეხლა პირველ კითხვაში მკითხეს. კრიზისი და ერთგვარი აქვს ეს კრიზისი? მსუბუქი შეტევები კობახიძეზე. კი ბატონო, აი ვის წინაშე აქვს ეს კრიზისი ბიძინა ივანიშვილს? გუნდში? გუნდის შიგნით ამბობთ, ესე იგი კრიზისზე? ივანიშვილს ყველგან კრიზისი აქვს. ივანიშვილს დღეს პირდაპირ ვთქვი, ყველგან კრიზისი აქვს. ივანიშვილს ამაგრებს ორი რამ. ერთი რამ არის პროპაგანდის მანქანა, სადაც ძალიან დიდი პრობლემა შეექმნა, როდესაც იმედი დაუსანქცირეს და ის კაცი აუყირავდათ, რა ვიცი, ყველაფერი გაყიდა ჯიბეები და დამოიყარა და გაიქცა, რუხაძეს ვგულისხმობ და აქეთ მეორე მხარეს რაზე დგას ხომ ის სისტემა ერთის მხრივ პროპაგანდაზე, მეორე მხრივ ძალადობრივ, ანუ ლეგალური ძალადობის მანქანაზე, ანუ ძალოვან სტრუქტურებს. ძალოვან სტრუქტურების სტაბილიზაციას ვერ ახდენს, კადრების სტაბილიზაციას ვერ ახდენს, ადამიანს ვერ ნიშნავს იქ, ვინც სანქცირებული არ არის, ეს რაღაც ახალი მინისტრიც სანქცირებულია. იქითა მხარეს პროპაგანდაშიც კრიზისი აქვს, რაღაცებს ვეღარ ფარავს ეს პროპაგანდა, ფასების თემა არის ამის ნათელი მაგალითი. დღეს კიდე გამოვიდა და სისულელე დაამატა, აი კობახიძე არის რაღაცა უსაზღვრო, ასე ადამიანს საკუთარი თავი არ უყვარდეს, როგორც ირაკლი კობახიძეს არ უყვარს, მე ეგეთი რამე არ მინახია. მათ ასეთი საკუთარი პიროვნებისგან განცალკევება, რომელიც ამ კაცს აქვს დამართნილი, მე ესეთი რამე მართლა ცხოვრებაში არსად არ მინახავს, სამეცნიერო დაკვირვების საგანი უნდა იყოს ჩემი აზრით. კიდე ფასებზე რაღაცა თქვა, სისულელე სრული, რომ რამოდენიმე დღეში გეტყვით რაღაცას. ფასები არის ამის ნათელი მაგალითი, ხო? მათი პროპაგანდა უკვე ესეთ რაღაცებს ჭალებში ვიტყვი მაზავს, რომ აი ფასების ამხელა თემა აგორეს და კრახი, ტოტალური კრახით დაუმთავრდათ, ხო, აბსოლუტურად ყველაფერი გაუძვირდათ. იქ კრიზისი აქვს, აქ კრიზისი აქვს, თავის ამომრჩევლში კრიზისი აქვს. ხალხო, თავისი მთავრობის და იმ ადამიანების, რომელსაც რომელმაც ყველაზე მეტი დრო გაატარეს ქართული ოცნების მმართველობის განმავლობაში უმაღლეს თანამდებობებზე, მათ შორის ყველაზე მაღალ აღმასრულებელ თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრის პოსტზე, ეს ხალხი ციხეში ჩასვა. ციხე დაიჭირა ყველა. ყველა დაიჭირა, ნახევარი დაჭერილი ყავს, ნახევარზე დამოკლეს მახვილით აქვს დაკიდებული სხვადასხვა საქმეები. ეს გუნდის კრიზისია, ამომრჩევლის კრიზისია, იმიტომ რომ ამ ამომრჩევლებს, რა ვიცი მე, 14-დან 8 წელი ლამის ეუბნებოდნენ, რომ ისა რა ქვია, ღმერთკაცი არის და ეს არის, რა ქვია, პირადი მემკვიდრე არის ივანიშვილის, აგერ ღარიბაშვილიო და გათახსირებული აღმოჩნდა ჯიბის ქურდი, სახლში ბრელოკები ქონდა ოქროსი და ამაში ახურდავებდა საქართველოს გადასახადის გადამფრთელების პულს. ყველანაირი კრიზისი აქვს. მათ შორის თulis რომ ფინანსური კრიზისი აქვს და მსოფლიო იმან, რა ქვია, შეთქმულებამ და deep state-მა და ვიღაცებმა ფულის ის უქნეს, რა ქვია, ფული წაართვეს. ყველა მიმართულებით კრიზისი აქვს ამ კაცს. ისეთ შეშინებულია და ისეთ დღეში არის, რომ რა ვიცი, თავის სახლის თავზე ცას კეტავს და ცოტა ხანში, არ ვიცი, მიწაში კიდე რაღაცა ბეტონს ჩაასხავს სიღრმეში, რომ მიწიდან რამე არ შემოვიდეს. ეს ყველაფერში გამოიხატება და მათ შორის ყველაზე ნათლად გამოიხატება ყოველდღიურ პოლიტიკაში და ნუ საკადრო პოლიტიკა კიდე ნათლად აჩვენა. სულში ეხლა რა 6 წლით ტყუილა კი არ ინიშნება რა, ეს ხო რაღაცა ციდან მოტანილი რიცხვი კი არა, რომ 6 წლით უნდა დაინიშნოს, რომ სტაბილურობის განცდა უნდა იყოს. იმიტომ რომ უსაფრთხოების სამსახურში ეს სტაბილურობა ყველაზე მნიშვნელოვანია ამ სტრუქტურაში პოლიტიკა თუ ვერ გაატარე ხელმძღვანელმა, აზე არაფერს არ ახდა. ვინმე მეტყვით, რომ რამე კარგი დატოვა მდინარაძემ, ან თუნდაც რამე ძალიან ცუდი გააკეთა, რის გამოც ესე უნდა მოეშორებინა, ობიექტურად რო შევხედოთ, სუსტის უფროსის თანამდებობიდან, არა, მაგრამ ხო ეხლა ვის რაში აინტერესებს იქ პოლიტიკის გატარება? არავის არაფერში. ხო, ერთი კაცი დააჭერინა მეორეს და მერე ეხლა იმას ისიც მოისროლა იქიდან. მათ შორის კობახიძესთან აქვს პრობლემა. კობახიძესთან რო პრობლემა არ ქონდეს, რავი, შინაური ცხოველივით უკან არ ამოიდევნებდა ილხამ ალიევთან. ხო, მთელ საქართველოს დემონსტრირება გაუკეთა, რომ ის არის აქ მართველი. როდესაც ამის დემონსტრირება მე მგონი კობახიძეს ადგილას ვინც არ უნდა ყოფილიყო, იგივე სურათს მივიღებდით, არა თაზო, როდესაც რა თქმა უნდა, რატო მაგას ვამბობ, ანუ რატო აკეთებს ამას შეხედე, როდესაც მას უწევს იმის. ფიზიკური დემონსტრაცია, პირველ რიგში თავისი ხალხისთვის და იმ ხალხისთვის, ვისაც მის ლოიალისტებად და რაღაცა აი ამ როიალისტ მხარდამჭერებად მიიჩნევს. უმცირესობა ჩვენი საზოგადოების, მაგრამ იქ ჭირდება ეს, რომ დემონსტრირება რომ უწევს, რომ ის არის მთავარი და ილხამ ალიევს ის ელაპარაკება და არა პრემიერ-მინისტრად წოდებული კაცი, ესეც კრიზისის მაჩვენებელია, ესე იგი ამის დემონსტრირება საჭირო გახდა. თორე ის ჩრდილოვანი მართველია ყველაზე კომფორტულად თავს იქ გრძნობდა და არა აქ. და ამის პარალელურად ჩვენ რას ვხედავთ? ამის პარალელურად ვხედავთ საქართველოს, რომელსაც პოლიტიკური ფანჯარა დასავლეთში, მის ერთადერთ გამოსავალში, რომ აი ამ ჯოჯოხეთში არ ვიცხოვროთ, რაშიც დღეს ვცხოვრობთ. ერთადერთი გამოსავალი დასავლური ინტეგრაცია იმ ფანჯარას ვკეტავთ. ანაკლიის პორტი იქნება ეს თუ ეკონომიკური შესაძლებლობა ამ ქვეყნის შეერთებულ შტატებთან კარგი ურთიერთობებით, ევროკავშირთან კარგი ურთიერთობებით, ამ ფანჯარასაც ვკეტავთ ჩვენი სწრაფად განვითარების, ვლაპარაკობთ რაღაც მშვიდობაზე და ეს მშვიდობა არაფერში არ გამოიხატება, მშვიდობა გამოიხატება კეთილდღეობაში. მშვიდობა ყოველთვის გამოიხატება კეთილდღეობაში. რა კეთილდღეობაში გამოიხატება ამათი მშვიდობა? იმაში, რომ არ ვიცი, 1%-ზე ნაკლები 100-200 კაციანი კასტა გაამდიდრეს? თუ იმაში, რომ რაღაც ღარიბაშვილის ოჯახში ოქროს ზოდები დევს, ეს არის კეთილდღეობა ამ ქვეყნის? ეს არის კეთილდღეობა? თუ ელისო ბოლქვაძეს რომ 45 მილიონიანი სამინისტრო შეუქმნეს აჭარაში, ეს არის კეთილდღეობა ქართველი ხალხის? ანუ ეს არის ქვეყანა, რომელიც ვერ ახერხებს, რომ 30 მილიონი ლარი გამოყოს წელიწადში, რომ ბავშვებს სიცოცხლე გადაურჩინოს ამ ქვეყნის 80 ბავშვს, ჩვენ მთავარ საგანძურს, ჩვენ შვილებს. მაშინ რაში გჭირდება სახელმწიფო? ხო მარტივად ისმის კითხვა, რაში გჭირდება? ჭირს წაუღია ყველა სიკეთე, ყველა განვითარება, ყველა წარმატება, ყველაფერი ჭირს წაუღია თუ ბავშვებს ვერ ეხმარები, თუ აი ამ სიმდიდრეს, რომელზეც ამდენი ხანია ღაღადებ, რომ თურმე დააგროვა ამ ქვეყანამ, იმაში ვერ იყენებ, რომ პატარა ბავშვებს დაეხმარო, რომ პატარა ბავშვებს სიცოცხლე გაუხანგრჯილო, რომ ტანჯვაში არ გაატარონ მთელი ცხოვრება. აი ამაში თუ არ ხარჯავ, ჭირს წაუღია მთელი სიმდიდრე, რაც ვინმე მოიპოვა, ხო? და ამ ვითარებაში ვართ, სინამდვილეში ხო, ეს არის ყველაზე ნათელი მაგალითია ამისი. ყველაზე ნათელი მაგალითია, რომ წინააღმდეგობის შეზღუდვა უწევს იმითი, რომ ტროტუარზე ადამიანები დაიჭიროს, ტროტუარზე დგომის გამო ადამიანები დაიჭიროს, 1000 სიბინძურე აკეთოს, 1000 უბედურება დამართოს, ქვეყნის რეპუტაცია ფეხქვეშ გათელოს, 10 წლეულებით გააფუჭოს ამ ქვეყნის რეპუტაცია. აი ამ ვითარებაში ვართ. ამას ეხლა ვეღარც ფუთავს, აღარ იფუთება, იმიტომ რომ სუნი ազდის. როგორც არ უნდა შეფუთო, დაალპა ეს მოდელი. სუნი ազდის ამ ყველაფერს. და ეს არის კრიზისი, ამას ვგულისხმობ, ანუ და ძალიან ისეთ გლობალურ კრიზისს მის თავზე. ეხლა ეს კრიზისი რეალობაში აი ამაში ითარგმნება, რომ ამ ქვეყანას არა აქვს იმის თავი, რომ პატარა ბავშვებს დაეხმაროს. რომ პატარა ბავშვებს სიცოცხლე გაუხანგრჯილოს. აი ესეთი ქვეყანაა. მე აი ამაში გამოიხატება, თორე პროპაგანდა ისევ დაგიხატავთ ყველაფერს ლამაზ ფერებში. მაგრამ აგერ გარღვევა იყო ხო გუშინაც, ჩემი ძალიან დიდი პატივისცემა, სახელი და გვარი არ ვიცი, უბრალოდ ბოდიში მასთან იმ ქალბატონს, რომელსაც მიყავდა სამედიცინო გადაცემა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელმაც ძალიან ღიად, ვაჟკაცურად დააფიქსირა თავისი პოზიცია იმ პირდაპირ ვიტყვი სოციალურ პოლიტიკურ საღორეში, რათაც აქცია ვასილ მაღლაფერიძემ საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელშიც ათობით მილიონი ლარი, 100 მილიონ ლარზე მეტი იხარჯება და ღმერთმა უწყის სად მიდის ეს ფული. აგერ რო გადართავთ, რავი, არაფერს არ შეეხედება. აი ამაში იხარჯება და ამით გამოიხატება. რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ თავი წარმოაჩინონ, რომ აი ეხა ისევ მაგრა არიან და კარგად დგანან და ვერ არიან, მაგრამ მაგრად თუ არიან, რავი, ყოველ 6 თვეში ერთხელ როგორ შეიძლება რა ძალოვან სტრუქტურებში კარუსელის დატრიალება. ან რა ვიცი, პარლამენტს შეხედეთ, ხო, პარლამენტში გახარიას გუნდს შეხედეთ, უწყინარ გამოსვლებზე კაკანებს მთელი დარბაზი. აი ეს არის რეალური სახე იმისა, რაშიც არიან. ექიმის და საზოგადოებრივი მაუწყებლის მარი მალაზონიას გამოხმაურება ახსენეთ. ხო, ბოდიში, ქალბატონი მარი მალაზონია. კი ბატონო. მაგრამ აი რა მინდა გკითხოთ, აი იგივე თუნდაც აი დიუშენის სინდრომის მქონე ბავშვებთან დაკავშირებით რაც ხდება, არ ვიცი, აი რაღაცნაირად პრინციპული უარი ხელისუფლების მხრიდან დახმარებაზე და მოსმენაზე, ხო, არ ვიცი, აი ასეთი განცდა მრჩება მე პირადად. რატომ? როგორ ფიქრობთ? ეგეთი გამოცდილება ქართულ ოცნებას აქვს, როდესაც იყო იგივე ტიპის პროტესტი აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვების მშობლებთან დაკავშირებით, ხომ? მაშინაც იყო რაღაცა დისკრედიტაციის მცდელობა ამ მშობლების, პოლიტიკურ რაღაცა პარტიებთან დაკავშირება ამ ხალხის და ასე შემდეგ. ეხლა იგივე გზას გადიან სწორედ დიუშენის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები. რას უკავშირდება თქვენი აზრით აი ეს პრინციპული უარი, რაღაცა დამაბნეველი გაურკვეველი პასუხები, რომ იქ კვლევებს ელოდებიან თურმე, იქ ხან კალაძე გაკეთებს კომენტარს ამ საკითხზე, მიხეილ. ეს სარჯველაძე ვერაფერს, ესე ვთქვათ, არგუმენტირების დონეზე ვერაფერს ვერ ეუბნება მშობლებს, აღარაფერს აღარ ვამბობ კობახიძეზე, რომელსაც ეხვეწებიან ფაქტობრივად ეს მშობლები, რომ შეგხვდი, მოგვისმინე და სრული იგნორი ხდება თავად კობახიძის მხრიდან. რატომ? ეს ხო არ არის რაღაც ისეთ საკითხი, არ ვიცი, ან პოლიტიკური მოთხოვნა, ან რამე მსგავსი. აქ ვსაუბრობთ მშობლებზე, რომლებიც ითხოვენ საკუთარი შვილებისთვის სიცოცხლის გასახანგრძლივებელ წამალს. ანუ იცი რა, მართლა ძალიან ძნელია ჩემთვის, აი მაშინვე ბრაზი მოდის, როდესაც აი ამ თემას შეგხვდები და აი მინდოდა რომ შევეცადო გაქცე პასუხი, აი მართლა რატო შეიძლება და რაციონალურ ახსნას ვერ მოუძებნი ამას. რაციონალურ ახსნას ვერ მოუძებნი გარდა იმისა, რომ აი ისევ აი ამ კონტექსტზე ვბრუნდები, არასტაბილურობა მათ თავს დამართული უმძიმესი კრიზისი, ბევრპლასტიანი კრიზისი. ის რომ პოლიტიკური შიმპანზე ყავთ ჯანდაცვის მინისტრად, რომელმაც აი ეს რაღაცა საზიზღარი ჩეკისტის გამომეტყველებით იარა მთელ ამ თემაში, გააფუჭა ყველაფერი, დაწვა ყველა ხიდი და გზა ამ მშობლებთან და ეხა არიან უკან დახევას ისინი სისუსტედ მიიჩნევენ და უკან დახევას ვერ ახერხებენ და რა ვიცი რას არ კადრულობენ უბრალოდ, რა სიბინძურეს არ კადრულობენ, რა სულიერ ადამიანურ, რა ვიცი, ხორციელ ყველა ფორმის სიმდაბლეს არ კადრულობენ ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენ სწორად ახსენეთ, ხო, ქონდათ ამის წარსულში მსგავსი მაგალითები, იგივე აქონდროპლაზიის საკითხი, როდესაც ხო უკან დახევა, იქაც რაღაცა, იქაც ვიღებივით მოიქცენ, მაგრამ უკან დახევა მოუწიათ. ეხლა აქ გონიათ რომ რა ვიცი, რას კარგავენ ვერ გავიგე. რას არაფერს არ კარგავენ პირდაპირ ვეტყვი, რა ვიცი, თუ გონია რომ რამეს კარგავენ იმითი რომ აქ უკან დაიხიონ, არაფერს არ კარგავენ, მეორე მხარეს უბრალოდ ბავშვების სიცოცხლე არის, რომელიც შეიძლება დაიკარგოს, რომელიც უკვე დაიკარგა ერთი კონკრეტული ბავშვის. მე ვერ გეტყვი, აი არა არც მიცდია რომ აი ეს ამომეხსნა, არ ვიცი რაღაც ან სოციალურ, ან ფილოსოფიურ, ან პოლიტიკურ დონეზე რატო აკეთებენ ამას, მაგრამ ერთი რამე ვიცი და არც ვაპირებ ჩავეძიო, იმიტომ რომ ვიცი რომ გაიღწმენ. აი ამას ვეძახი, როდესაც უბრალო ის კი არ არის და შედარება. ამას ვეძახი, როდესაც რომ რაც არ უნდა ფუთო ეს სუნი ազდის ცუდი, დამპლის სუნი ազდის ამ ყველაფერს. აი ეს არის მიზეზი, რომ როგორ უნდა გაამართლო, ხო, ვეღარაფერს ვეღარ ამბობენ, აღარაფერი სათქმელი არა აქვთ. აი ეს სულ ეს მაგალითი მომყავს ბოლო დღეებში. ელისო ბოლქვაძე. ელისო ბოლქვაძე, ხო იცით ვინც არის, ხო რა, ხო იცით რაც არის. თქვენ თვითონ ხო გინახავთ, თქვენი ჟურნალისტებმა წარმოაჩინეს ამ ქალის სახე და ის რომ ამბანის უცოდინარი არის, რომ უბრალოდ გაუნათლებელია, რომ რა ვიცი თავის თანამდებობისთვის კი არა, რა ვიცი ადამიანის სახელისთვის შეუფერებელი არის. ამ ქალს, რომ მას რაღაცა ეგო დაუკმაყოფილონ, აჭარაში შეუქმნეს სამინისტრო, კულტურის სამინისტრო, რა ჯანდაბად ჭირდება პირდაპირ უკითხულობა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას ცალკე კულტურის სამინისტრო, ხო? გამსხვილებული იყო იქ, ცალკე გამოუყვეს სამინისტრო, რომ ამ ქალს მინისტრი რქმეოდა. 45 მილიონი უსჯდება საქართველოს განსახადის გადამხდელებს, საქართველოს ბიუჯეტს მაგ სამინისტროს შენახვა ცალკე. 45 მილიონი. ანუ ამ ქალის შენახვისთვის 45 მილიონი არსებობს. ანუ მისი ეგო, მისი ავადმყოფური ეგო რო დაკმაყოფილდეს ამისთვის 45 მილიონის საშუალება წელიწადში არის, ოღონდ სადღაც 30 მილიონის საშუალება წელიწადში და კიდევ უფრო ნაკლების, რომ ბავშვებს წამალი უყიდონ, თურმე ამისთვის არ არის. აი ამ რეალობის აღწერა როგორ გინდათ? აი ამ რეალობის სხვანაირად გადმოცემა როგორ მინდათ? იმ კაცზე იძახიან რომ უდიდესი ქველმოქმედიაო და იმ უდიდესმა ქველმოქმედმა კაცმა პირდაპირ გეუბნებით რომ საქართველოს ბიუჯეტი ასეულობით მილიონი ლარით აზარალა, როდესაც კანონი მიაღებინა პარლამენტს, რომ თავისი ნახატები არ დაებეგრა და ისე შემოიტანა ამ ქვეყანაში. თუ მეცენატია, ბიუჯეტმა რა დააშავა, შეეტანა ის ფული. დღეს ხო იქნებოდა ფული წამლებისთვისაც და ყველაფრისთვის, არა, არა, ივანიშვილს არ უნდა ამაში ფულის დახარჯვა. სასტუმროებს აშენებს ხალხო საქველმოქმედო ფონდით და იძახის რომ ბავშვებისთვის ფული არა გვაქვო. ამიტომ ყველაფერი გვერდზე გადავდოთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველანაირი წარმატება ჭირს წაუღია თუ ბავშვების სიცოცხლე ვერ გადაორჩინეთ. ამიტომ დავიწყე და დავამთავრებ ამ სიტყვებით. მიეცით ბავშვებს წამალი. ამაზე მარტივი არაფერი არაა. ამაზე სწორი პოლიტიკურად არაფერი არაა. სხვა გამოსავალი არ არსებობს უბრალოდ. მიეცით ბავშვებს წამალი. რაღაცა ელემენტარული თუ შემოგრჩათ ადამიანობის. თორე ისე გადაგჯეგავთ ეს ქვეყანა, ისე გადაგჯეგავთ, ისე დღეში ჩაგაგდებთ, რომ არავის მტერსაც არ უსურვებ. არათუ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, მტერს არ უსურვებ იმ ბედს, რაც ელით ადამიანებს, რომლებიც აი ესეთი უემოციო და უტყვი სახეებით უყურებენ ბავშვების სიკვდილს. მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა თაზო დათუნაშვილი.